გიორგი თარგამაძემ წინასაარჩევნო კამპანიის ფარგლებში ქვეყანაში შექმნილ ეკონომიკურ მდგომარეობაზე ისაუბრა. პრეზიდენტობის კანდიდატმა ტარიფების დაწევასა და ბიზნესის განვითარებაზე გაამახვილა ყურადღება. ქრისტიან დემოკრატების ლიდერის განცხადებით ხუთონ ჰესი არ უნდა აშენდეს. ალტერნატივად თარგამაძე ხელისუფლებას მცირე და საშუალო ჰესებს თავაზობს. გამოვდივარ ინიციატივით, რომ საქართველოში სახელმწიფო მონოპოლიად გამოაცხადოს ჰიდროენერგო რესურსების ათვისების მიმართულება, აშენდეს მხოლოდ მცირე და საშუალო მასშტაბის და არა გიგანტური ჰესები, რომლის მაქსიმალური სიმძლავრეც იქნება 100 მეგავატი, და ამავე დროს მხოლოდ სახელმწიფო ინვესტიციებით აშენდეს ახალი ჰესები, რაც ჩვენ მოგცემს შესაძლებლობას, რომ სახელმწიფომ განსაზღვროს ტარიფები ელექტროენერგიაზე.